აი ამ კონტეინერში თათარ გული დავარქვით ამას, იმიტომ რომ გულის ფორმის კონტეინერი არის. ვდებთ თათარას. ესე კარგად კოხდად. შემდგომში აი ეს კოლს ამოვიღებთ. აუ, აი ასე გქონდეს, აი და კარგია. აი ესე ბევრი ნიგოზი ას ჩაძეკილი, რასაც ქვია. ეს კოხდად. ეს რომ გაშრება მეგობრებო, შემდგომში აი ამას დავაფარებთ თავსახურს და მოვაყოლებთ აი ამ ჩანგალს. და ასე მოგართმევთ ადგილზე. ცალის ფასი არის 3 ლარი. აი ასეთი კოხდა თათარგული. ვიდეოში პატარა ჩანს, მაგრამ არც ის.